ეგუშინა განაცხადა რომ არ ველოდებოდი ამ კომპანიისგან ამ ინფორმაციის საჯარო დადასტურებას და ეს არც გამკურვებია დამოუკიდებელმა ექსპერტმა, დამოუკიდებელმა ჟურნალისტმა, მედია ექსპერტმა, ცნობილმა რკინიგზელმა, პრემიერის მრჩეველმა ხუხაშოვმა თავისი ორდღიანი გამოხმაურებებით კიდევ ერთხელ დაადასტურა რომ ისი მთავარი გატაცება ეს არის ბიზნესის რეკეტი. მან თვითონ აღიარა რომ დაულაგა ბიზნესი დავით იაკობაშვილს, ჩემი აზრით ახლა დაკავებულია აუტდორჯის დაულაგებით. მან დაგვიანონსა რომ მომდევნო ორი თვე გვექნება მხიარული ცხოვრება, მინდა უთხრა მოშაერე ხუხაშოს, რომ ისი წყალობით ბოლო შვიდი თვეა ბიზნესისა და ძალიან მხიარული ცხოვრება აქვს.